რაღაც მეზობელმა გადმოაგდო ძვალი, მე მგონი. ძვლები და რაღაცები გადმოყარა და ფისოები შეექცევიან საჭმელს. ჯიგრულად თავის პონტში მიირთმევენ, კაროჩე მაფიოზები არიან ამ ტერიტორიაზე აკონტროლებენ ყველაფერს. ის ორი იქით ვისკას ჭამს და ეს აქეთ პატარა როა თეთრი ფერი რო ურევი, ეგ ძვალს იმაშვება, ეჩალიჩება თავის პონტში რა. აკნატუნებენ, სულ სირზე კიდიათ აქ ვინ გაივლის და ვინ არა, იმენა მაგრად ახატიათ ეგ პონტი რა. არც არავისი არ ეშინიათ ნაღდად. ძაღლებს გაურბიან, კრისებს იჭერენ რა, ვითომ ძალიან ბანძი ღადაობა. არა, ის პატარა როგორ ეთამაშება იმას ძვალს ეგაა საინტერესო, ნახე. ეხა ცოტა შეეშინდა ჩემი, მაგრამ იმიტომ უკნიდან წავადექი. თან არ მინდა ახლოს მივიდე ძალიან რომ შევაშინო დავაფრთხო, ეს ორი ვისკას ჭამს. ეს შავი ვაფშე მოტყდა იმენა ისე შეეშინდა. ნახე რა მაგრად ეჩალიჩება ძვალს. ვერაფერი ვერ მოუხერხა, ვერ შეჭამა, ღრნა და შეეშვა ისე ვისკას მიუბრუნდა ისევ. სწორი გადაწყვეტილება იყო. ისევ დამუშავებული საკვების მიღება ურჩევნია იმ ძვლის ღრნას.